ძალიან მიყვის როგორ შეელიე და გაყიდე შენი ჯოგი. თოდუების ჯოგი ხომ განთქმულია თერსამეგრელოში? კი, მართალია, მაგრამ რა გითხრა, რა იცი? ჩემი ნუცას დაგუპის შემდეგ ოჯახზედაც ამივარ და გული და ჯოგზედაც. მართალია, დოროთე ბატონი, ხალხი რომ ლაპარაკობს, შენი საცოდავი ნუცა დათათუთაშხიას მოკულიაო. არ უნდა იყოს მაგი მართალი. არა, მაგის კაცი დათათუთაშხია. ოჰო. მომყევიო. ხარშე ზომბა ვარ, მე ზომბა. ერთი კუჯა დავდე ჯოგი გაკიდა ამან თუთაშხია ხარ ხომშე? თუთაშხი რა იცი შენ? ვიცი მე, მინახი ხარ, ვიცი. ჩადევი შეკფულები. ჩემია! სულცემია! ნახევარც მოგცემ თუ გინდა. და თათუთაშხია რომ ხარ, იმიტომ. რავა! რავა! სულ გინდა წამართვა! სულ გინდა წაიღო ხომ? არ მოგცემ, არა! ჩადი, ამოიტანე ცხედარი. ხშემს გერჩავარ მე, მეშინია მტრის, არ შემიძლია მე, არ შემიძლია მე, მეშინია მტრის, არ შემიძლია, მეშინია მტრის მე, არ შემიძლია, გერჩავარ. დადევი მან. ეკარი გუდა და ჩამოიკიდე გისერზე. გისერზე გითხარი მე. აიღე ქისა და გეჭიროს კბილებით. აიკიდე ახლა მიცოლებული და მიყევი გზას. არ მინდა, არ შემიძლია, არ შემიძლია, კიდე მომკალი, არ შემიძლია.
იგი დახობა მომიტანე. თან შემიძლია. გულ გულს მაქვს მაგრამ ვერ ხედავ. როგორც ვიგზავნე? გაცავატო. چرا یه رزوان باقوری شلو؟ چرا؟ چرا گیت خریم اشن؟ Raris, mama, yes. Razdam zgavseri khan. Sadi khan. Es tkhari chemi ojakhs marchenali. Agar davrunda tsukhelis. Dilasaketia vezep. Ipoveda mimqas. Agar memorchileva. Ideo kargia. Nadir mar chemi jama. Chamojek, mama. Padera deisvene da tsadit mere. Chamojek, mama. სავრი მოდის. თუ ერთი აქვს გადაგიდებული. გადმოუხრია, აქეთ მოდის ჩვენსგან. ვინაა ნეტა? დათა თუ დაშხია ეს. დათა თუ დაშხია. სადგარ მიხარ, мамо? დაბრუნდი, мамо, დაბრუნდი. არა, დათა თუ დაშხია ეს კაცი სასულიერო პირს რამე დაუშავს. დაბრუნდი. შეხედე ბიჭო, რა არის? ხედარი კიდია ცხენზე. დოროთია თოდუ. უფალო შევიწყალე, უფალო შევიწყალე. ღმერთო შენ გიშველე, ღმერთო შენ გიშველე. მოდით გადმოასვენოთ ეს უბედური. საცოდავი ნუცათო დუა არ იმყოფინე. ამ მოხუცმა რა გადაგიშავა? ტუტუცი ხარ ჯონჯოლიაშე. ზოამ ვალქონა ესაკმე. ქვევით გდიან მკვდარი. მოხსენით ეს გუდა ბევრი ფულია შეგ. Ande bu kadar mı? Har gösterolun tata. John Julia mı gösterol? Am tağlis nat şokma. John Julia gamo diyekt. Ar
რატომ ესროლე ჯინჯულია? მითხარ მართალი თუ გინდა გაბატიო. რას მარჩოდი ჯინჯულია? თქვი რატომ ქენიეს? მაპატიე დათაბატონო, სიმართლეს გეტყვი. გაუბრეყვდი, დავხარბდი, შვილებს ნუ დამიობლებ. ის ფული ჩემი მოკვლისათვის რომ დააწესა მთავრობა, უკან წაიღო რომ შემირიგა მაშინ. ხოლო დააცრეს სული კულა დამგარი ადამიანისა და დაუოკეთ წყრომა გულისა, რამე თუ დაშდება სიკვდილისაგან ერთი ჯონჯოლიასი, ხუთი ჯონჯოლია ომოლი ღატაკი მიუსაფარი და დაადგებიან ხუთნი გზასა მრუცა ცოდვილსა და საძაგელსა. თვითონ თუ დასცალდა ჯონჯოლიას თავისი შვილების გაზრდა, მამაზე უკეთესი რატომ გამოვა რომელიმე ნეტავი? მისი შვილების მომავალი თუ გალაპარაკებს აქეთ უნდა მეხოცებოდე მოკალი ეს ღორი შვილიო. ღმერთო ჩვენო, შენ გაუღე გონების თვალი და გაუღე კარი ჭეშმარიტებისა მონასა შენსა, თუ თაშხიას დათას რათ აღარ შეგწოდო თაგონე მას, რომ ბოროტების აღმოფრა და აღმოშანფა ბოროტები თვე არ არის სწორი და მართებული, რადგან ავსა საქმეს თუ გი სიკეთის სახით ჩადენილს სხვა უამრავი ჭირი მოაქვს, რომელიც არ თუ სასრული და დამღუპელნი. ჯონჯულია, ზბამბა შენ რომ ჩაიდინე იმაზე უარესი არ უქნია იცოდე? კი ხარ მოსაკლავე, მარა ჩემი ხელით არ შეიძლება შენი სიკვდილი იტყვიან მას რომ ესროლა, მიტომ მოკლა თუ ტაშხიამო. მე რომ მესროლე, იმიტომ კი არ ხარ მოსაკლავე? ფულის გულისთვის კაცის მოკლა რომ შეგიძლია მისთვის?